შეიძლება შეცდომა გადავიდეთ მარიამ, რომელიც ამ შემთხვევაში ეხება ოფიციალურ თბილისთან დიალოგის განახლებისა და ურთიერთობის ნორმალიზების აუცილებლობის შესახებ. აფხაზეთის დეფაქტო მთავრობა მოკლედ არაერთი მესიჯი გააგზავნა, ასე მოლაპარაკება მიმდინარეობდა ერგნეთში შესაბამისი ფორმატით. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ უნდა ვისაუბროთ კომპლიტოლოგ პაატა ზაქარიშვილთან ერთად, რომელთან ერთადაც უფრო ცნობილი ვიხილოთ მოკლედ ამ საკითხებს, ისტორიას და ასე შემდეგ. ბატონო პაატა, პირდაპირ ეთერში გვერდით. მოგესალმებით ბატონო პაატა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. Დიახ, ბატონო პაატა, დავიწყოთ ზოგადად განახლებული მოლაპარაკებების შესახებ საუბარი. ჩვენ როგორც გვახსოვს, გასული წლის აგვისტოში შეწყდა მოლაპარაკებები ქართულ ოსურ მხარეს შორის. რა წინაპირობა, რა მოვლენები უწყობდა ყოველივეს წინ? აი ამის შესახებ რო გვეთქვით. ის რომ თითქმის ერთი სიუჟეტი და გათხდა ერთი შეხვედრები, ამის წინაპირობა იყო ის, რომ ოსური მხარე ქართულ მხარეს აბრალებდა, რომ მათ ერგნეთის შეხვედრებს არ განიხილეს, ისე დაახენეს საკუშაგოები სოფოწნერისთან, რომელიც უახლოს არის სოფოწნერისთან. ჩვენთან ამას შედობა ახსენებენ სოფელ ჩორჩანას. ჩორჩანიდან უფრო შორს არის ეს საკუშაგო, უფრო სოფოწნერისთანაა, ოსები მას ახლებსნერისთან საკუშაგოს, ხოლო ჩვენ ქართულ მხარეს ვეძახით ჩორჩანასთან საკუშაგოს. ქართულმა მოსწონეს ქართულ მხარეს, რომ ეს საკუშაგო აიღოთ და მაშინ რა აზრია ერგენტები ერგენტის შეხვედრებს მათ დაახლოებით ამ ტიპის პოზიცია ჰქონდათ, იმიტომ რომ აქამდე მანამდე უფრო სწორად ყველა საკუშაგო დაყენება ხდებოდა მისი განხილვა ერგენტის შეხვედრებს. ეს კიდე მოყოლებულია კიდე შეურნაძის პერიოდიდან, როცა შეიძლება საკონტროლო კომისია მუშაობდა, ეგ დამოყოლებული ყველა საკუშაგოებს უთანხმებდნენ ერთმანეთს, არა ქართულსური მარტო. არის ხოლმე ეს ტერიტორიული ოსოსოში უთანხმოთო, ჯერ ესეთი პირობა ჰქონდა. მაგრამ იქ არის ევროკავშირი, იქ არის საკონტროლო მისია, იქ არის ელუთო და საერთაშორისო ორგანიზაციის ბუნებრივი რუსული წარმომადგენლობაც არის იქ და ყველასთან ერთად ყველა პრობლემის შეთანხმების დაკითხვა. ბატონო პაატა, აი ინციდენტების პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში განხორციელდა და შეხვედრა დღესდღეობით. როგორც ვიცი და საინტერესო ამ შეხვედრის შესახებ თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რასავრცელებს ქართული მხარე და ოსური მხარე, რა არის თქვა მოლაპარაკების ძირითადი საფუძველი, რა საკითხები წარმოაყენეს, აი ამის შესახებ რომ მეტი რომ გითხრა და რეალურად როგორ დასრულდა შეხვედრა. რა ჯერჯერ მოგოჩა გასართასრულებული, იმიტომ რომ ოფიციალურ გათხრებს ჯერ არ აკეთებულა, მე დაკაცნე ნახე ხა თქვენი ინტერესი წინას კიდე შევედი სამკომისიის საიტზეც და სხვაგანაც და ჯერჯერობით არ არის გამოქვეყნებული აშკარად, აი ესე სადახულდა და გზაში არიან და ტექსტ ამოსადებენ, მაგრამ ფაქტია რომ ამ შეხვედრის ინიციატივა თუ ეკუთრულდა ოსებმა თქვესო ჩვენ თანახმანი ვართ, თუმცა ქართულ მხარემ მადე განაცხადა რომ კარგი ქებოდო შეხვდებით, მაგრამ ოსები წინააღმდეგი არიან, მაგრამ ოსებმა თქვეს რომ არ ჩვენ მომხრები ვართ. ძირითადად ეხება გახელაძეს, მაგრამ არ მარტო გახელაძეს დაკავებას, არამედ კიდე ორი ქართული პატიმარი, რომელიც იმყოფება ცხინვალის იზოლატორში, ქართულ მხარეს სურს ამ საკითხებზე ისაუბრონ და ეს გააკეთეს განცხადებაც კი დილიდან, რომ ისე მათ თანხმების პირობას დააყენებენ და პირობების ლაპარაკი, როგორც ეს იქ არ გამოდის, მით უმეტესო ბატონის გახელაძის ვითარება არ არის თვლა იოლი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კანონმდებლობები ის ხოლმე სწორად იქცეოდა და მას მისი კუთრული კანონიერი სანადირო ტოპი ჰქონდა და გარდაგმდებოდა მისი გამცდით ინტენტურაზე, სადაც ამდო ყოფილიყვნენ რუსები, მაგრამ ის აიყვანეს, თუმცა უკვე დეფაქტო ოსური თქვათ ასე სიტუაციიდან გამომდინარე, მას იარაღი ჩაითვალა როგორც სერიოზულ დანაშაულად და აბრალები კიდევაც რამოდენმე გასროლა, ის კიდევ დავადგინეთ, რამდენჯერ გაისროლა ბოლო დროს ამ ადამიანმა, სულ მაქსიმუმ ორი თვეა შეიძლება გაისროლა ეს ბაშა და იქ კიდევ ლაპარაკია თუ ათამდე თუ რვა თვეა გაისროლეს. ნუ არეული სიტუაციაა, ამიტომ განთავისუფლებას ლაპარაკი და პირობის დაყენება არ იქნებოდა სწორი, ეს კიდევ უფრო გაართულებს ვითარებას, ჯობია სხვანაირად იყოს საუბარი. ის გაპრინდაშვილის კი ვაჟა გაპრინდაშვილი, რომელიც სასამართლომდე არ განთავისუფლეს, მე ხოლმე მომბოდიო სასამართლო აუცილებლად იქნება, თუმცა არაფერი არ დაუშვებია გაპრინდაშვილს, არ ზიარაღია ჰქონია და არაფერი ამ ტიპის. ისიც კი იყო რამოდენიმე თვე ციხეში და შემდეგ სასამართლოს შემდეგ შეიწყალა დეფაქტო პრეზიდენტმა, ამიტომ ჯობია სხვა მიმართულებით იყოს მუშაობა. თუ ჩვენ მართლა პოლიტიკაზე მეტად ადამიანის უფლებები გადადოს, მაშინ უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცა მექანიზმები, ინსტიტუტები, თავის უამრავი ფორმა ოჯახს შეუქმნას პირობები, რომ მათ აიყვანონ ადგილზე ვინმე ადვოკატი, რომელიც შეიძლება გახელაც სასამართლოში ღირსეულად დასვას. უკვე ის რომ მათ ჯერ გაისროლეს, თუ ერთხელ გაისროლეს, ორჯერ გაისროლეს, უკვე საკმარისი მასალა, რაც ადვოკატმა კარგად გამოიყენოს ეს სიტუაცია. ადამიანის უფლებების მდგომარეობის ესე თქვა
უკეთესობისკენ და რეალურად თქვათ უფლებების დაცვისკენ. შეიძლება ჩვენ არ ვლაპარაკოთ ოფიციალურად, ვერ ველოდები სასამართლოს, აუცილებლად არ აუცილებელი არ ამაზე ლაპარაკი ოფიციალურად ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ეს უნდა კეთებოდეს ახლა და თუ ჩვენ არ ეყოლება მას ისეული ნორმალური ადვოკატი და ცხინვალში არ არის ადვოკატი, მაგრამ უკვე ჩვენ კავკასიაში და რუსეთში არის არსებული საკმარისა დიდი რაოდენობის კარგი ადვოკატები, ყველა ყველა ბუნებრივია ფული განსაკუთრებით ოჯახსაიდან ეკებს ფული, მაგრამ არსებობს უამრავი ფორმები, როგორ შეიძლება ოჯახმა და ზოგიერთ ოჯახმა და სწავლინე მაიყანოს ადვოკატი მინიმუმზე ხება დაყვანილი პოლიტიკური კონტექსტი. დიახ, აი ბატონო პარტა, როგორ შეიძლება ზოგადად გაგრძელდეს აღნიშნული მოლაპარაკებების ფორმატი და რა მნიშვნელობა შეიძლება შეიძინოს სამომავლოდ უფრო მეტად გააქტიურდეს სხვადასხვა ასპექტზე, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს აღნიშნული მოლაპარაკებები და დიალოგი ქართულ-ოსურ მხარესთან. ნახოთ, როგორ დასრულდება შეხვედრა, თუ მხარეები და რადიკალურები აღმოჩნდნენ და კატეგორიულები, ალბათ შეიძლება ეს აღმოჩნდეს სერჯორადი და შეიძლება ქვია სპონტანური, მაგრამ თუ მხარეები იტოვებენ საერთო შეხების წერტილებს და არ უნდა დაფიქსირდეს, რომ ჩატარდება შემდეგი შეხვედრას და ამოიღეს სახი საშინაო დავალებები, რათა შემდეგ შეხვედრაზე განიხილონ, ეს უკვე კარგი ნიშანი იქნება. ამიტომ ეს ორ საათში გაიკვება ალბათ ქვია რა ხასიათზე წამოვიდნენ მხარეები ერთგვარად შეხვედრიდან. მე იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება შეხვედრები და შეთანხმდება იმაზე, რომ გასულ ინფორმაცია და მეცნიერება თავიანთი გეგმები წინასწარ იყოს კონკრეტულ ხაზის გასული, მე თვითონ ეს გეგმები წინასწარ იყოს შეთანხმებული ერთგვარად შეხვედრებზე. ხასუსა ეს მე მოდის უკვე წლები და წლებია, უკვე 2019-93 წლიდან მოყოლებული ამ ტიპის შეხვედრები ხუთწარდებოდა და Да, вот это да. Вот это хэштег есть партнёрчи, это гвисталбрия. Проблема в афарочи дефакто, афарочи дефакто республикис შესაძლებელი იყო განსხვავებული განსხვავების შესაძლებელი აღგებული პოლიტიკური ვითარების შესაძლებელი, თუმცა ბოლო პერიოდში აქტურად ცდილობდა დეფაქტო მთავრობისგან განცხადებები, თქვა და გვისტალბრია ასევე აფარი ლიდერის ასპან ჟანიეს შესაძლებელი და ბოლო პერიოდში მოკლედ აქტურად საუბარი ასევე მოლაპარაკების მნიშვნელობის შესაძლებელი. და ეს კოლეგ კონგრესს გვაინტერესებს, ეს კოლეგ შეიძლება ის ბოლო 4 თვის პერიოდში დე ფაქტო მართვის და ასევე მისი მთავრობის საქმიანობა ძირითადად რისკენ არის მიმართული, ეს აქტიურობაც არის გამოწვეული და ზოგადად რასაც როგორ ხედავენ ისინი მოკლედ რისკს აფიქსებს თქვა გადაწყვეტილებას რისკ აფიქსებზე იღებენ. Ну, могасება აფხაზო საზოგადოებაში, აფხაზო პოლიტიკურ ელიტაში ორი ძირითადი მიმართულებაა. ჩვენ არც ყოველ პარაკიას ქვეთან, ერთი არის კოპირობითა და აზერბაიჯანის რომელიც გადაცულია, მაგრამ მისი ძალა და მისი პოლიტიკური ძალა და კლანი დავარქვათ ასე, მეორე არის ანკვაბის, რომელიც მისი მოწინააღმდეგე ხოლმე საბჭოთა პერიოდში მოყოლებული ასე იყო და მეტნაკლები წარმატებით ისინი ერთმანეთ ეს ორი ძალა, არა მარტო პიროვნები ორი ძალა, ერთმანეთს ცვლიან როგორც წესი და ეხლა საკმაოდ მორი უცნაური ფორმით შეიძლება de facto ხელს ყრება ფაზაში და მოვიდა ანკაპიცალა, ვინაც ანკოს არ შეიძლება ყოფილიყო პრეზიდენტი, ახლა ეს პრემიერ მინისტრის არიამური მართველი, მისი მეგობარი და მისი გუნდის წევრი არის ჟამია პრეზიდენტი და ეს მეორე ძალა თუ პირველი ძალა არა, ეს ძალა ყოველთვის უფრო მოქნილი იყო და ყოველთვის იყო დიალოგზე მომართული ქართულ მხარესთან, არისო ხისტი და მეტიც ეს ძალა ძალიან კეთილ განწყობილი პირობითა და ყოველ მაგრამ მას კეთილ განწყობილი იყო გალის მოსახლეობას, რაიონის მოსახლეობას და სწორედ ამ ძალა მისა განელებს 24000-მდე პასპორტი, აფხაზური პასპორტი. საქართველოს მაშინ ძალიან აშფოთებულები იყვნენ ამით, მაგრამ აფხაზური პასპორტი უკანონოა, არ შეესაბამება არამედ კანონმდებლობას, მაგრამ ამ პასპორტების ფლობელებს ჰქონდათ მეტი უფლებები. და როგორც კი მოვიდა ხაჭიმბა, მან დაიფიცა კიდევა, შეიძლება ასე თქვა და წინასაჭრომ კამპანიაზე, იმიტომ რომ გალელების ხმებით იმარჯვდა ყოველთვის ამქვაბი. და ამიტომ ხაჭიმბა მოიდომა გალელებს ჩამოერთმეთ ეს უფლება გალელებისათვის და მართლაც აართვა პრაქტიკულად და იქ 2500 კაცზე დავიდა პასპორტების რაოდენობა. ანუ ამ ფონზე აშკარად მე არ მიკურს არის უკურს მის ეკო სიტუაციაში, რომ ამ ქვეყნის გუნდიდან საქართველოს ქართული ხალხის მიმართ კეთილი პირობითა და თქო უნდა ჟესტები მოლაპარაკებებზე ეს არის გასაგები. მით უმეტეს ეს ზალა აიქმება აფხაზეთში უფრო მეტად პროაფხაზურად ვიდრე პრორუსულად. ბატონო ბატა, თქვენ ამისეთ მოლაპარაკებები საინტერესო, აი რა ძირითადი ქსანილები გვექნის აფხაზეთის დე ფაქტო წარმომადგენლების მხრიდან და როგორი გამოხმაურება თუ კი არსებობს საქართველოს მხრიდან გამოხმაურება რა სახის არის ის და რა სახის გამოხმაურება არის სასურველი ამ პროცესებზე?
ხოლო ხონდა ზამშოვნი კითხვა დიდი მოვლება სათუხაროდ თქვა ვიტყოდი ასე რომ გამოხმაურება არანაირ გამოხმაურება არარსებობა ვერეთ კრიტიკას ვერ უძლებს იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჟანიამის განცხადება გააკეთა ვიდრე გახდებოდა დე ფაქტო პრეზიდენტი წინასაარჩევნო კამპანიის დროს და მასში მოულოდნელად არაპოლიტიკოსებმა და არაპოლიტიკურმა ძალებმა პასუხა მთავრობა სიტყვაზე ხელმძღვანელ წარმომადგენელ ბარმედო პასუხა რა ავტობას უშიშოების წარმომადგენელმა ბატონი ხოჯოვანიშვილია უშიშოებაში ხელმძღვანელის მოადგილე რომელმაც გააკეთა პოლიტიკურ განცხადებას მუშაობის საქმე არ არის პოლიტიკურ განცხადების კეთება მუშაობის თავისთავად სპეციფიკაა და უნიკალური სამუშაოა და მოულოდნელი იყო მათგან ასეთი განცხადება რომ რა აფხაზებს თუნდა ცოტა ლაპარაკი ამ წარმოგდენ ჟენევაში გულაპარაკობა ანუ ხოჯოვანიშვილი ჯერ ისეთი გააკეთა პოლიტიკურ განცხადება ას არ ეკუთვნის არ მოგეკეთებინ ეს ერთი და მეორე მან არასწორი განცხადება გააკეთა იმიტომ რომ ჟენევაში ჩვენ გვაქვს რუსეთთან მოთეთრობები ჟენევა არის საქართველოს რუსეთის კონფლიქტის მოგვარების პლატფორმა და ხოჯოვანიშვილი ის კი არის ის რომ იქ აფხაზები კი არიან მაგრამ ის საქართველოს ჩვენ არ თვით მათ თქვათ ასე მხარეთ ისინი რუსეთი არიან ამიტომ ჟანია ზანკაფიო თქვა მაშინ რომ ჟენევა კარგია მასე ქუჩა დაუყენებია ჟენევა ვიცი ვიმრიტი მაგრამ კარიკამ ჩავკე ველაპარაკებს ქართველებს და სწორედ აი ეს ხიდი ჩაუტეხა თუ შეიძლება პასუხი უშუალოდ სამსახურმა და არავის ამგავკეთების განცხადება რაც არის თქვენი კითხვის მეორე ნაწილი რა უნდა ეკეთებინა რა თქმა უნდა საჯაროდ უნდა ყოფილიყოს უკვე ზომიერი არ აღტაცებული და უარ რაბედნიერები ვართ არა ზომიერი რომ ეს კარგი წინადადება და ჩვენ მიოსალები დიალოგს და ფუიტრო საჭიროა მეთოდებით მუშაობა მაგრამ უნდა ჩატარებულიყო ძალიან დიდი საქმიანობა შეიძლება ასე ვთქვათ მთელი ყოველდღიური საქმიანობა რასაც გასულიყო სხვადასხვა არხებით იგივე ჟანიაზე ამფავზე და ეკითხათ უკვე კულუარულად ბუნებრივია რომ რა იგულისხმება ამაში შეთხოვით ეს ინასაჩენ კომპანიის ნაწილი თუ სერიოზული რამეა და დაწუნებული ვარ ვიქეთ მიიქეთო ისეთ წინადადებებს რომელიც უკვე დაიწყებოდა კულუარულად მუშაობა ის ფაქტი რომ ჟანია არაერთხელ და არაოჯერ უკვე შამბა მას კი შამბა დაინიშნა გუშინ წინ უშრობის საბჭოს დე ფაქტო დიუნად ეს ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი ფაქტია შამბას დიალოგის მომხრეა ძალიან კაფეო ფოთაშორი ცალსახად შამბა ისო შამბას და ჟანიაც აი ჯუტა და იმეორებენ ერთი რეგიონს რომ ჩვენ ქართველებთან დიალოგი გჭირდება ცოტა რიგოც ეს უცნაური აშკარად ჩასო არანაირი კულუარული მუშაობა არ მიმდინარეობს აი ეს ამის ეცებულება აი რომ კულუარულად ხდებოდეს კონტაქტები ისინი ყველა ლაპარაკებენ ახლა მასზე ანუ აშკარად ჩასო ქართულ მხარეს არცალია აფხაზური მხარისათვის იქიდან წამოსული ფათოს შეხობილებისათვის ქართულ მხარეს დაკავებულია კიდევ არჩევნები და ყარალი კარგი იმიტომ რომ არის სახელმწიფო რაღაც საკითხები რომელიც არ ემორჩილება მაგალითად კონექტურას პოლიტიკურს არსებობს მაგალითად წესრიგი ყოველ დასულ უნდა იყოს პოლიცია ყოველთვის ფორმაშია ასე თქვა ზარი მედიცინა ყოველთვის უნდა მუშაობდეს პური უნდა სხვებოდი ასე შემდეგ ანუ კონფლიქტი ყოველთვის უნდა იყოს ვიღაცას უნდა კონფლიქტზე ნებისმიერ რეაქცია ნებისმიერ გამოწვევაზე უნდა ქონდეს რეაგირება სამწუხაროდ ჩავარდნენ დახურული ასეთება საერთოდ ბატონო უმეც მადლობა რომ გაგაცნობთ ეგ ისტორია